ამ მრჩეველთა სიების დაზუსტების კომისია პროექტ კარდაკარის მონაცემების ელექტრონული ვერსიის ფორმირებას ასრულებს, როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე კომისიის მდივანმა ბადრი ნიაურმა განაცხადა. ამჟამად მიმდინარეობს პრობლემური მისამართების გადამოწმება. უკვე შემოწმებულია 9-ზე მეტი მისამართი. ნიაურის განცხადებით საარჩევნო კოდექსში უკვე შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც საარჩევნო სიების დაზუსტების კომისიას არჩევნების დღეს საკუთარი სიების მონიტორინგის უფლებამოსილება ენიჭება. პროექტი კარდაკარი 15 ივლისს დასრულდება. მიმდინარეობს ამ მონაცემების ელექტრონული ფორმირება. 15 ივლისამდე მოხდება პრობლემური მისამართების გადამოწმება. ეს არის 9 და უფრო მეტი ამ მრჩევლის გადამოწმება, სადაც იკითხება, რომ თვითონ მისამართზე არის ბევრი ამ მრჩეველი, თუმცა აქ განპირობებულია პრობლემა, როგორც მიწერებით, ასევე თავად ამ მისამართებით.